დილა მშვიდობისა, გავიღვიძეთ. მოკლედ ესეთი საძინებელი მოვაწყე. ერთმა ქალმა მომწერა, მოწერილი დამხვდა დილით ალიკანტეში. 400 ევრო ძალიან პატარა ოთახია, ძალიან ცუდი ოთახია, მაგრამ არის ცენტრში, ზღვასთან რამოდენიმე მეტრში, ძალიან ახლოს და ტურისტული ზონაა. ნუ ვფიქრობ შესვლას მანდ, იმიტომ რომ კაი ადგილი იქნება, ცენტრი იქნება და 400 ევრო მაინც ყველგან მინდა, ბარსელონაშიც მინდა. ქართველებმა 400 ევრო მითხრეს ბარსელონაში და ოთახის ფოტოც არ ჩაუგდიათ, სავარაუდოდ იგივენაირი ოთახი იქნება და არც ცენტრში არ იყო და ასე რომ მე მგონი ალიკანტეში ცენტრში ზღვასთან ახლოს ღირს ეგ პატარა ოთახი და ველოდები ეხა როდის მომწერს ის ქალბატონი, შეიძლება თუ არა დარეკვაო და მე ვუპასუხე, რა თქმა უნდა შეიძლება მეთქი. გუშინ ადრე დავიძინე, ძალიან გადაღლილი ვიყავი სიცხისგან და დამირეკავს მოკლედ ქალბატონი ეხა დილის რომელი საათია, 8 საათი ხდება ეხლა და დამირეკავს თუ არა ალბათ გადავალ ისევ მაგ ქალბატონთან, არ ვიცი, ეხა კიდე ძებნას გავაგრძელებ, რა მოხდება, არ ვიცი, კარგი დროებით.